ცნობილია ვისი არჩევა მოუწევთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ქუთაისში მცხოვრებ მოქალაქეებს. ცესკოს მონაცემებით ქუთაისში საკრებულოს პარტიული სია 8 სუბიექტს აქვს წარდგენილი. ესენი არიან პარტიები: კონსერვატორები საქართველოსთვის, სახალხო ხელისუფლება, ძლიერი საქართველო ლელო, გახარია საქართველოსთვის, ქართული ოცნება, გირჩი, საქართველო და საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. აქედან ცესკოს მონაცემებით 10 მაჟორიტარულ ოლქში 36 კანდიდატი წარადგინა 5 პარტიამ. 3 პარტიას კონსერვატორები საქართველოსთვის, გირჩსა და საქართველოს პატრიოტთა ალიანსს არც ერთ მაჟორიტარულ ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატი არ წარუდგენიათ. ცესკოს მონაცემებით ავტომშენებლის, ავტოქარხნის, გამარჯვების, უქიმერიონის, ქალაქ-მუზეუმისა და კახიანოურის მაჟორიტარულ ოლქებში მაჟორიტარობისათვის 4 კანდიდატურაა წარდგენილი. საფიჩხის, ძელქვიანის, ნიკიასა და სულხან-საბა ვაკისუბნის მაჟორიტარულ ოლქებში კი 3-3. რაც შეეხება მერობის კანდიდატებს, აქ წარმოდგენილია 3 პარტია. ესენია ქართული ოცნება, რომლის კანდიდატიც არის მერის მოვალეობის შემსრულებელი დავით ერემეიშვილი, პარტია გახარია საქართველოსთვის კანდიდატი პოლიტოლოგი პაატა ზაქარეიშვილი და პარტია საქართველოს წარმომადგენელი გიორგი ამაღლობელი. 2025 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ ტელეკომპანია მეგატივი 59 ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს ლარინა ლალიაშვილს ესაუბრა, რომელმაც წინასაარჩევნო გარემოსა და არჩევნების წესებზე ისაუბრა. წინასაარჩევნო გარემო არის ძალიან მშვიდი, მიმდინარეობს პროცესი, სამზადისი საარჩევნო პროცესი ადმინისტრაციაში. ქუთაისის ოლქი მაქსიმალურად დატვირთვით მუშაობს იმისთვის, რომ 4 ოქტომბერს ამ მომრჩეველს კონდეს შესაძლებლობა თავისუფალ და გამჭვირვალე გარემოში გააკეთოს არჩევანი. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების თავისებურება მდგომარეობს იმაში, რომ ერთი არჩევნებია, თუმცა ჩვენ 3 სხვადასხვა სუბიექტის არჩევა გვიწევს. მომრჩეველს აქვს 3 ხმა, ერთი ხმა აქვს საკრებულოს პროპორციული სიებით კომისიის წევრების ასარჩევად, მეორე ხმა აქვს მაჟორიტარების ასარჩევად და ერთი ხმაც აქვს ქალაქის მერის ასარჩევად. შესაბამისად, ეს არის ცოტა განსხვავებული, რაც არის წინა არჩევნებთან მიმართებაში და განსხვავებულია ასევე ბიულეტენიც. ბიულეტენი არის კომპოზიციური ბიულეტენი, ერთ ბიულეტენზე განთავსებულია 3 სვეტი და თითოეულ სვეტში ამ მომრჩეველს მოუწევს გააკეთოს არჩევანი მისთვის სასურველი კანდიდატის წინ არსებული წრის გაფერადებით ან და მონიშნით. ლარინა ლალიაშვილმა ასევე ისაუბრა იმის შესახებ, თუ როგორ უნდა ისარგებლონ ადამიანებმა გადასატანი ყუთით. ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აქვს ფიზიკური მდგომარეობა ისეთი, რომ არ შეუძლია უბანზე მოსვლა, შეუძლია მოგმართოს გადასტან ყუთთან დაკავშირებით. ვადები 23 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. შესაბამისად, მათი მხრიდან მხოლოდ განაცხადის დაწერა, განცხადების დაწერაა საჭირო და დაფიქსირება. განცხადების მოტანის შესაძლებლობა თუ არ აქვს ამ მომრჩეველს, მას შეუძლია ისარგებლოს სატელეფონო კავშირით, დაუკავშირდეს როგორც უბნის კომისიის წევრებს, ასევე ოლქის კომისიის წევრებს და შესაბამისად ნებისმიერი ფორმით ჩვენთან შემოსული ინფორმაცია იქნება მიღებული, დარეგისტრირებული შემდეგ უკვე საუბნო საარჩევნო კომისიის მხრიდან და ამის შემდეგ გადამოწმების საფუძველზე, მოთხოვნის საფუძვლიანობის შემთხვევაში ეს ადამიანი შეყვანილი იქნება გადასტანი ყუთის სიაში. 59 ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ ასევე კომენტარი გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ ოპოზიციური პარტიების ნაწილი არჩევნებს ბოიკოტს უცხადებს. პარტიების მხრიდან გამოცხადებული ბოიკოტი იყო მათი უფლება და შესაბამისად ამ უფლებით ისარგებლენ. თუმცა არა ყველა ოპოზიციური პარტია, მოგეხსენებათ, რომ ამ არჩევნებში მონაწილეობას იღებს გახარია საქართველოსთვის, იღებს მონაწილეობას ლელო, იღებს მონაწილეობას კონსერვატორები, პარტია საქართველო და 8 პოლიტიკური სუბიექტი მაგალითად მარტო ქუთაისში მყავს დარეგისტრირებული, თუმცა ქვეყნის მასშტაბით, რა თქმა უნდა, მათი რაოდენობა უფრო მეტია. შესაბამისად, აქ ჩვენ არ ვდგავართ იმ რეალობის წინაშე, რომ არჩევნებში მონაწილეობას მხოლოდ ერთი სუბიექტი იღებდეს. ცნობისათვის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები 4 ოქტომბერსაა დაგეგმილი. ცესკოს მონაცემებით ქუთაისში 76 საარჩევნო უბანია, ამ მომრჩეველთა რაოდენობა ერთიან სიაში კი 152,517 ადამიანს შეადგენს. 2025 წლის 4 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნებს ოპოზიციური პარტიებისა და საზოგადოების ნაწილი ბოიკოტს უცხადებს, ისინი მასშტაბურ აქციებს აანონსებენ. უწყვეტი საპროტესტო აქციების მთავარი მოთხოვნა დღემდე არის საქართველოში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა.